ეს შენ გეხება პოლიტიკურ პარტიებს დიალოგისა და შეთანხმებისკენ მოუწოდებს კამპანიის მონაწილე არასამთავრობო ორგანიზაციები ნაციონალური მოძრაობის მიერ გაჟღერებულ ინიციატივას ეხმიანებენ, რომლის მიხედვითაც საარჩევნო პერიოდში პოლიტიკური პარტიების ქცევის წესების დადგენა უნდა მოხდეს. ეს შენ გეხება წარმომადგენლების განცხადებით ბოლო პერიოდში საარჩევნო გარემო არაჯანსაღია და მოვლენებმა შემაშფოთებელი ხასიათი მიიღო. არასამთავრობო ორგანიზაციები ნაციონალური მოძრაობის 4 პუნქტიან ინიციატივას არასაკმარისად მიიჩნევენ და პოლიტიკურ პარტიებს საკუთარ რეკომენდაციებს აძლევენ. ვინაიდან გაჟღერდა ინიციატივა, რომ ასეთი შეთანხმება მოხდეს, მიგვაჩნია, რომ ეს შეთანხმება ნამდვილად იქნას მიღწეული, მაგრამ აქვე არის მნიშვნელოვანი, რომ საკითხები და საკითხების ჩამონათვალი იყოს არაერთის ერთი მხარის მიერ შემუშავებული, არამედ იყოს მაქსიმალურად სხვადასხვა მხარების ჩართულობით შემუშავებული. აქვე ჩვენ შევთავაზეთ ის საკითხები პოლიტიკურ პარტიებს, რომლებიც ჩვენ მიგვაჩნია მნიშვნელოვნად, და ფიქრობთ, რომ ის ოთხი პრინციპი, რაც იყო ერთი ნაციონალური მოძრაობის მხრიდან შეთავაზებული, არ არის საკმარისი და არასახავს სრულად ყველა იმ პრობლემას, რა პრობლემებიც არსებობს. ყველა მხარე მაქსიმალურად ხელი უნდა შეუწყოს მედიის საქმიანობის თავისუფლებას და არ უნდა ქონდეს ადგილი ჟურნალისტებს და მედია საშუალებებს შორის დაპირისპირებას და აღკვეთონ ესეთი ქმედებები. გარდა ამისა, განსაკუთრებულ აქცენტს ვაკეთებთ ამომრჩევლის მოსყიდვის ფაქტზე, რომელსაც შესაძლებელი ადგილი ქონდეს როგორც პოლიტიკური პარტიების მხრიდან, ასევე სახელმწიფო საბიუჯეტო რესურსის გამოყენებით ხდებოდეს ამომრჩევლის მოსყიდვა. ჩვენ, რა თქმა უნდა, პასუხისგებლობას ჩვენ თავზე ვერ ავიღებთ იმაზე, შეასრულებენ თუ არა მხარეები იმ მოთხოვნებს, რომელიც გაწერილი იქნება ამ მემორანდუმში. რა თქმა უნდა, ეს ძალიან გადამეტებული შეფასება იქნება ჩვენი თავის, თუმცა ჩვენ ვფიქრობთ, რომ ჩვენ გვაქვს მექანიზმები იმისთვის, რომ გარკვეული ქმედებები, ორივე მხარის მიერ განხორციელებული ქმედებები შევაფასოთ და ვთქვათ, ეს იყო სამართლებრივად სწორი თუ არა.